ეს ღამით რა მოხდა? ქრისტე აღსდგა. ჩვენ რა ვქენით? გავ, ღმერ, თი ან დით. ერთი თნული, ათი თნული, ასი თნული ამთაობის, ამთაობების სასარგებლოდ. ერთი ბრძოლა რუსულ ხელისუფლებას აღდგომის წვიმიან ღამესაც მოუგეს, როდესაც პარლამენტიდან ქაშვეთისკენ გადავიდნენ. რომელი ხალხი თქვენ საახლოვნი და ღვთის მოყვარელი? ქრისტე აღსდგა. მანძილი მოკლია, მაგრამ ხელისუფლების პროპაგანდისტვის ნამდვილი უფსკრულია, რომელიც ამთავობებისგან სარწმუნოების დაცვის საბაბით კონტრაქციებს აწყობს. მრავალ და მრავალ ოფშორულ და არა ოფშორულ მილიონად. წუხელ ქაშუეთში მლოცულთა საშუალო ასაკი ალბათ ყველაზე დაბალი იყო ნებისმიერ ადრინდელ დღესასწაულთან შედარებით. არ გავართ ჩვენ სატანისტებს, მორწმუნეები ვართ, ყოფილი სტიქაროსანი ვარ მე და აქციის მონაწილეც ამ დროს. არ ვართ სატანისტი რაღაცა ჯენზი რაღაცა საფრთხე პირიქით ვარ ძალიან მშვიდობიანები, ჩვენ გვიყვარს ღმერთი, არა რუსულ კანონს და დიდება უფალს. გუშინდა დღეს თუ ღმერთი გაგიწყრათ და რამე სამთავრობო არხი შემოგეყურათ, გეცოდინებათ ამ ხალხს, რასაც უწოდებენ ყველაზე რბილად ფარისევლებს. რა თქმა უნდა, ამას დაგვაფრალებენ, აი აქ ეწერა ენა, მამული სარწმუნოება და ერთობა ბოლოს და ეგო ჩავამატეთ ერთობა, რადგან ერთიანად და ერთმუშტად გავართ. ყოველ ჯერზე ვუპასუხეთ მათ ამ კითხვაზე, როდესაც მათ გვიწოდეს ფარისევლები, როდესაც მათ გვიწოდეს რომ სარწმუნოებას მოგვიწვით, ყოველთვის გავეცით საკაცის პასუხი ამაზე და უკვე ყველამ ყველაფერი ძალიან კარგად იცის, უბრალოდ აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ ვიღაცა რაღაცის მომხრე ან არ არის მომხრე, რეალურად აქ საუბარი არის იმაზე, რომ დღეს ნაწილი ადამიანებისა ძალით იბრმავებს თავს და გონია, რომ ამითი შეძლებს ამ ქვეყნის გარუსებას, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ამას ხელშეუშვით ყოველთვის. ილიასა და აკაკის მეთვალყურეობით სანთლებით იწერება ენა, მამული, სარწმუნოება და ერთობა. ერის მამები ზემოდან იყურებიან და წინააღმდეგნი არ არიან. ან ამ ხალხს როგორ უნდა შეეწინააღმდეგო? სარწმუნოებით ვართ აკაერთიანებული ბევრი მოქალაქე და სხვა სარწმუნოების ადამიანების კი გვერდში გვიდგანან აქ დღეს. ეს კი ნამდვილად პერმანენტული აქციების გამოხმაურებაა. სხვა კონფესიების ადამიანები მთელი ღამე ტკბილეულს არიგებდნენ რუსთაველზე. სადაც გინდა იქ ილოცე და ქვეყანა რომ რუსებისგან გაქვს გადასარჩენი, მაინც აქ უნდა იდგე ყველა დანარჩენთან ერთად. აზერბაიჯანელები, მარნიოდან ჩამოუტანეთ ტკბილეული? ხო, და ისეთი სიმამაზე გვაქვს. აღდგომას აღნიშნავს დღეს ჩვენ ერთად. ისინი ეტლებით ათახუნებდა, ხოლო ჩვენ სახელთა უფისა ხმთისა ჩვენი საითა თაობა ზეტის სახით სანთელანთებული და ლაღი თაობის მეშვეობით და ეს იქნება 40 წუთში, 40 დღეში თუ დემოკრატიული საქართველოს დადგომიდან 40 წელიწადში, მაგრამ აღდგომას ყოველთვის ახლავს ამაღლება და საქართველოს აუცილებლად ამაღლება და გამოიმარჯვებს. როგორ გონიათ თქვენ თაობის რა ნაწილს წარმოადგენთ? ერთ მესამე 10%, 100%? თბილისელების, ლაგოდეხელების, ბათუმელების, ყველას რა ახალგაზრდებო რა ფიქრობენ და სტრატეგიებიან და აპროტესტებენ. ეს კითხვა უჩნდება ჩემ თაობას ყოველთ. აქამდე სადიხავთ, რა საკეთებ? ჩემი თაობის აზრით კომპიუტერში ჰქონდა თავი ჩარგული და ტელეფონებში და არაფერი არ გაინტერესებდა. აი აქამდე სადიხავთ მართლა? აქამდე სწავლობთ ამ ყველაფერს ალბათ, რასაც ახლა ვაკეთებ. რაღაცა რუსული მეთოდი იყო გაბატონებული, დაყავი და იბატონესი, ყველას ძულდა თითქოს ერთმანეთი და თუ მე არ ყოფილა ეგრე, რომ ყველას ძულდა. თუ მე გიყვარდა ერთმანეთი, თუ ყველას და ვერ ხვდებოდით. და ის ჯერ პირველ რიგში ჩემი თაობის აქ ყოფნა. ახალგაზრდები და უმამრავი ადამიანი გავიცანი აქ. და ამის ესე უყალოდ ეს არ დაიკარგება, არასებობს უყალოდ დაიკარგოს. ხელისუფლებამ რაკნა, ლოცვაც აქციად ჩათვალა და მაინც ჩააყენა პოლიციელები, მათ შორის ნიღბიანები.
რომელთაც გუშინ ყველაზე მეტად მოიწყინეს. ცალკე ის იყო რომ დასოლდნენ, მაგრამ საერთოდ დღესასწაულის სიხარული მათაც ერგოთ. დაპატიჟებულები ბრძანდებით, ოღონდ ესენი აღარ დაარბიოთ. გამარჯობა. ასე ამიტომთვის. ამ თაობამ იცის როგორ გაგაოცოთ. კინც აქციელიც, კინ გარეგნობით. გულზე ხელი დავიდო და სილამაზითაც გჯობნიან. სამოქალაქო პოზიციაზე რომ აღარაფერი ვისაუბროთ. ადამიანები რაღაცა აი ამ ენერგიის ქვეშ არიან გაერთიანებული აქ დღეს ვინც არიან. თან საქმეს ვაკეთებთ ის რაც გვაქვს საპროტესტებელი რომ არ რუსულ კანონს და პლუს მშვიდობიანად ადამიანები შეიკრიბნენ ამ დღესასწაულის აღსანიშნად. გუშინდელი ლიტანიობის ყველაზე გამორჩეული მონაწილე მაინც სხვა იყო. ახალგაზრდა იმ პარტიის მაისურით რომლის სახელიც კი უხერხული სათქმელია აქ. და რა გგონიათ ვინმე რამე უთხრა, იდგნენ და ხალისიან ფოტოებს იღებდნენ მასთან. ძალიან გამიკვირდა მართალ ლოგიკით ამ აქციაზე. მე პარისემულე ჩამოვედი მარტვილიდან ფეხით. ფეხით? ფეხით ჩამოვედი მარტვილიდან. და ეხა მოვედი აქ. ინგლისი აღზნე. ჭეშმარიტ, მადლი და ეხა. იმიტომ ჩამოვედი აქ, რომ მე მინდა ევროპა იყოს, საქართველო იყოს ევროპაში. შემდეგ არ აღნიშნო მე ნაციონალი ვარ, რუსნებო, თავარია მე ვიყო ევროპაში. მე არ მინდა რუსეთი. ეს არის ჩემი სიტყვა და ჩემი პასუხი თქვენ. ვინმეს რამე ხوار უთხოვს 51 რატომ გაწერიათ? არა, არა, ვინ რა უნდა მისაგ? მართლა ფეხი ჩამოხვდი? მართლა ფეხი და ხوار მოგატყობი. რამე ხანი მოდიოდი? 3 დღე. როდესაც ხელისუფლება ყველა კარს გმანავს და საზოგადოების აზრის მოსმენა არ უნდა, ეს აზრი უნდა აჩვენო. ასეთი დროისთვის დიდებული იდეაა, ზედ შუბლზე დააწერო შენი სათქმელი. თითქმის სრული პოლიტიკური ძილბურანის 12 წელი დასრულებულია. კომპლექსები დაძლეულია, შიში გადალახულია. ნუ როფრის გეშინია თქვენ, რა კი, ამათ უკვე აღარაფრის ეშინიათ. გინ ჭავლი და ასველეთ გინ წვიმით. ჩვენ თაობა მეხლა უნდა შევქმნათ ის რომ მომავალ თაობებს აღარ დასჭირდეთ ბრძოლა. ბრძოლა სამშობლოსთვის ყოველთვის იქნება. ეს ასე ვიძახთ. ხო, მესმის, მაგრამ თქვენ უკეთესი საფუძველი დაგვიტოვეთ, საიდანაც ახლა ბრძოლა გვიწევს. არ გვიწევს საბჭოთა კავშირიდან. უნდა იცოდეს მომავალმა ხელისუფლებამაც რომ აუცილებლად თუ რაღაცას ისე არიზამენ, როგორც იზამენ, როგორც აკეთებენ ახლა დღევანდელები, აუცილებლად იქნება პროტესტი და ანუ სამოქალაქო საზოგადოებად გავიზრდებით, რაც მომწონდა დაუშვათ ევროპული ქვეყნების, რომ ვერ უბედავენ თავის მოქალაქეებს იმას, რასაც ჩვენ გვიბედავენ ხოლმე და ნელ-ნელა ანუ გრძნობ მაგას, რომ ვიზრდებით და შევდგებით სამოქალაქო საზოგადოებად. წვიმა ვერ შლის საპროტესტო წარწერებს, ვერც ბანერებზე, ვერც ასფალტზე. ხორუმი ქართული ცეკვაა. ხორუმი ამ გოგობიჭების ცეკვაა. ხელის შესაჭიდებელი, გასაერთიანებელი, გამაერთიანებელი. საქართველოსი უზარმაზარი აღმოჩენების დრო დადგა. მართლა ძალიან დიდი აღმოჩენები. ფასო და ხელშუა აღმოაჩინე თაობა, რომლის არსებობის შესახებაც საერთოდ არაფერი არ ვიცოდი. საქართველოს შეიძლება ვთქვათ, რომ აღდგა ეროვნული მოძრაობა. ჭეშმარიტად აღდგა, ხო?